მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებები თავისუფალი საქართველო და ახალი მემარჯვენეები საქართველოს საარჩევნო კოდექსის 51-ე მუხლის მეხუთე პუნქტის ბათილად ცნობას ითხოვენ. ჩანაწერის თანახმად, საზოგადოებრივი მაუწყებელი საარჩევნო კამპანიის დროს ვალდებულია ეთერში უსასყიდლოდ განეთავსოს თითოეული კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტის წინა საარჩევნო რეკლამა. მოსარჩელე მხარის განმარტებით აღნიშნული ჩანაწერი არაკონსტიტუციურია, რადგან იგი არათანაბარ პირობებში აყენებს საარჩევნო სუბიექტებს. კერძოდ, წინა საარჩევნო რეკლამის უსასყიდლოდ განთავსების შესაძლებლობას ანიჭებს მხოლოდ კვალიფიციურ საარჩევნო სუბიექტებს და არა არჩევნებში მონაწილე ყველა პარტიას. კუკავას განმარტებით ეს ჩანაწერი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის მე-14 მუხლს, რომლითაც დაცული უნდა იყოს კანონის წინაშე მოქალაქეთა თანასწორობის უფლება. საქმე საკონსტიტუციო სასამართლოს მეორე კოლეგია განიხილავს. დღეს მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით რამოდენიმე პოლიტიკურ პარტიას, ესენი არიან ოცნება, ნაციონალები და გურჯანაძე, ეკუთვნის უფასო სატელევიზიო ეთერი, სარეკლამო ეთერი, დაახლოებით თითოეული მათგანის ღირებულება არ თითოეული სუბიექტისთვის 12-13 მილიონი, ხოლო ჯამში რო გაამრავლოთ, ეს არის დაახლოებით 35-36 მილიონი ლარი, რაც არის როგორც პოლიტიკური დისკრიმინაცია, იმიტომ რომ ჩვენი პარტია ვერასდროს ვერ მონახავს ეხა 12 მილიონ ლარს და გამოდის, რომ აი ამ სამ კორუმპირებულ ძალას წინასწარ ეძლევა უპირატესობა ყველა სხვა პარტიასთან შედარებით და გარდა ამისა ეს არის თქვენი ტელეკომპანიებისთვის მიყენებული ზარალი. დავისაგანი არის საარჩევნო კოდექსის კონკრეტული ნორმა, რომლის მიხედვითაც საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და სხვა სათემო მაუწყებლები ვალდებულნი არიან უსასყიდლოდ წინა საარჩევნო პერიოდში განათავსონ მხოლოდ კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტების მიერ შემოთავაზებული რეკლამები. და მოსარჩელე მიიჩნევს, რომ სწორედ აღნიშნული წესი არის არაკონსტიტუციური, ხარეთა ახსნა განმარტების მოსმენის მერე უკვე სასამართლო გამოიტანს თავის გადაწყვეტილებას.